უნდობლობა შემდეგი. Procedurulat uprokcio parlamentis tsevrebi pirveli gakhvat kalbatoni Tamar Korzaia. Kthvot kalbatono Tamar. Mogesalmebit. Ბატონო ირაკლი, პარასკევს თქვენი გამოსვლის დროს მწერდა ქალბატონი თამარ მიარაყიშვილი, რომელიც ცხოვრობს კონფლიქტის ტურ საზღვართან და 4 წელია უკვე მიმდინარეობს მისი საქმის ბრალდებული ასისხა სამართლებრივად, მაგრამ პატიმრობაში არაა და 4 წელია გრძელდება და მან თხოვა, რომ სურს თქვენთან შეხვედრა და იქნებ ვინმე თქვენგან დაუკავშირდეს და წინასწარ მადლობა თუ ამას გააკეთებთ. ეხლა რაც შეეხება გამოსვლის შეფასებას. ძალიან ძიმე გამოწვევის წინაშე იყავით თქვენ და ხართ არსებულ ვითარებაში და ძნელია ამ დროს იპოვოს შესაფერისი სიტყვები იქ სადაც რთულია მსმენელი ნათქვამისადმი ნდობით განაწყო. ეს სიტყვა ამ სიტყვებით პერიკლემ თავისი გამოსვლა დაიწყო ბერძენი ხალხის მიმართ და დაასრულა ისე რომ დღემდე ეს სიტყვები აქტუალურია. მაგრამ სამწუხაროდ თქვენი გამოსვლის შემდეგ რაში ძალიან ბევრი პოზიტიური იყო, მაგრამ ნდობა ვერ მოიპოვა საზოგადოებამ და ის ნდობლობა რაც არსებობს დღეს ხელისუფლების მიმართ ჩემი აზრით კიდევ უფრო გაღრმავდა, რადგან ანგარიში ნაწილობრივაც კი არისო ასახული ის მწვავე საკითხები, რაზეც ჩვენ სვამდით. აბსოლუტურად პასუხები არისო გაცემული ყველა არც ერთ მწვავე შეკითხვაზე, რომელიც აქ ოპოზიციის მხრიდან გაჟღერდა და მერწმუნეთ ოპოზიციის მიზანი ნამდვილად არ არის ის, რომ ეს ქვეყანა შეჩერდეს და პროგრესი შეჩერდეს. ჩვენი მიზანია ის, რომ ჩვენ მოვახდინოთ იმის აქცენტირება, რაც ტკივა საზოგადოებას იმ ადამიანებს, ვინც ჩვენთან მოდის და გველაპარაკება როგორც ოპოზიციონერ პარლამენტის წევრებს. მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბევრ შეკითხვაზე ვერ მივიღეთ პასუხი ჩვენ იმ დღეს. დაპირება, რომელიც თქვენ გაეცით პანდემიასთან დაკავშირებით, ასევე არარეალისტურად მეჩვენება, მაგრამ გულწრფელად მაინც გისურვებთ, რომ ეს შესრულდეს და ამავე ტრიბუნიდან თუ ეს შესრულდება, მებდე პირობას, რომ მადლობას გადაგიხდით. მაგრამ ჩემთვის ძალიან სამწუხარო იყო, როდესაც კონკრეტული ხედვები ვერ მოვისმინე, მაგალითად ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანების, საერთო საცხოვრებლების, პანსიონატების დეინსტიტუციონალიზაციის გეგმასთან დაკავშირებით. თქვენი პროგრამის 59 გვერდზე აღნიშნული თანასწორობის საკითხთან დაკავშირებით ვერ მოვისმინე, როგორ დაიცავთ სუსტს ამ შემთხვევაში და საერთოდ ძალიან ბევრ ამაზე შემიძლია ვილაპარაკო და ვეცდები რომ ჩავეტიო სწორედ ჩემთვის განკუთვნილ სამწუთში და გაუსვა კიდევ ერთხელ ხაზი იმას, რომ ძალიან ბევრი პრობლემა არაზეს ჩემი კოლეგები საუბრებენ და ამ პრობლემებზე მეტი დისკუსია ვიქონიოთ მომავალშიც. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.